მოგესალმებით, თუ webgo.com-ის ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გადახებთ როგორ უნდა დავაყენოთ ჩვენ საიტზე თოვლი ყველანაირი სკრიპტის გარეშე. ამისთვის ჩავხვდით კონსტრუქტორს და შევალთ ნებისმიერ ბლოგში დავაჭერთ აი ამას. კავალ შევალთ ვიდეოებში. და მეორე გვერდზე გადავალთ და ექნება stokeful. დავაჭერთ შემდეგ apply. შემდეგ შევინახავთ სრულებებს. როგორც ხედავთ, წამოვიდა თოვლი. ნამდვილა მოდის აქ და მერე წამოვა. ამის ეს დოკურს დასრულებულია, თუ რამე ვერ გაიგეთ, დაწერთ კომენტარებში, მომწყურეთ რაღაცთვის.